მონიკა ბელუჩი, იტალიელი მსახიობი და მოდელი, Time Style-ის უახლეს ნომერში გულწრფელად საუბრობს ასაკზე, სილამაზეზე და ცხოვრებისადმი მიდგომაზე. 57 წლის ასაკში, ბელუჩი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ არასოდეს ყოფილა ძალიან გამხდარი და არც სურს გახდეს. მისი თქმით, ბუნებრივობა და საკუთარი თავის მიღება ყველაზე მნიშვნელოვანია, არასდროს ყოფილვარ ძალიან გამხდარი. ეს ჩემი ბუნებაა. და მინდა მშვიდად დავბერდე, ბელუჩი უარს ამბობს მკაცრ დიეტებზე და ვარჯიშზე, უპირატესობას ანიჭებს ცხოვრების სიამოვნებას, მიყვარს ღვინო, მაკარონი და ხანდახან პილატესი. მისი აზრით, ასაკთან ერთად მოდის სილამაზის ახალი ფორმა, რომელიც შინაგანი ძალით გამოიხატება და არა მხოლოდ გარეგნობით. მსახიობი ასევე საუბრობს დედობაზე და ყოფილ ქმართან, ვენსან კასელთან ურთიერთობაზე. მიუხედავად იმისა, რომ 2013 წელს დაშორდნენ, ბელუჩი აღნიშნავს, რომ მშობლობა მთელი ცხოვრების პასუხისმგებლობაა. ბელუჩის ეს ინტერვიუ ქალებს მოუწოდებს, მიიღონ საკუთარი თავი ისეთებად, როგორებიც არიან, და არ დაემორჩილონ საზოგადოებრივი სტანდარტების ზეწოლას. მისი სიტყვები შთაგონებად იქცევა მათთვის, ვინც ცდილობს იპოვოს ჰარმონია საკუთარ თავთან და სამყაროსთან.